აი ეხლა რო ვფიქრობ რას ვგრძნობ, ყველაზე მეტად ალბათ ვგრძნობ რაღაცა პასუხისმგებლობის მაკვარს. ნუ რა თქმა უნდა არის მღელვარება, არის სიხარული, მაგრამ ნუ ყველაზე მეტად ეს არის, იმიტომ რომ აი რაღაცა სხვა ვარიანტი არ გვაქვს, აი უნდა იყოს ძალიან მაგარი. ერთია რომ გამიხარდა, მეორეა რომ ცოტა ვაიმე რა იქნება. გველოდება სრულიად საქართველო, იმიტომ რომ დღემდე ქუჩაში ყველა მეძახის ქეთევანს. ვი ნერვიული? პირადად მე ნერვიულობ დღემდე და იმიტომ რომ საკმაოდ საპასუხისმგებლოა, იმიტომ რომ ისე კარგად დამთავრდა სერიალი, რომ იმაზე უფრო კარგად უნდა დაიწყოს. სიმართლე გითხრათ, თუ ქეთევანობა კიდე მომიწევდა, ვერ წარმომედგინე, იმიტომ რომ რაღაცა სხვა ადამიანი დახდის დარბის და ყვირის და დაჭიმული და რაღაცა ნერვოზული ქალია. როგორი იქნება, შევეცდები იყოს საინტერესო. იმ მოლოდინს რაც იყო ხალხის მხრიდან და ფაქტიურად ხალხის შეკვეთაა, ხო, ხელა მოთხოვნა იყო, რომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გამოვა მაღალი ხარისხის გემოვნებიანი ძალიან მაგარი სერიალი. ესეთი გუნდი ვართ, რომ ეტყობა კარგად გამოგვდის მუშაობა და ნუ რატომაც არა, კიდევ ერთხელ ცადოთ და რაც გამოვა ვნახოთ. იმედი რომ კარგი იქნება.